მოგესალმებით ანდალუზიაში ზეთისხილისა და ექსტრაკლასის გაფილტრული ზეითუნის ზეთის სამშობლოში. აქ იწარმოება ეგრეთ წოდებული თხევადი ოქროს დიდი ნაწილი, რომლის წყალობითაც ესპანეთის ზეითუნის ზეთის მსოფლიოში ყველაზე მსხვილი მწარმოებელია. მოდით ვნახოთ, როგორ იწარმოება ზეითუნის ზეთი. ჩვენ პრიეგო დე კორდობისკენ მივემართებით ზეთისხილის მოყვარულებმა ეს რეგიონი აუცილებლად უნდა ნახონ. ასევე ვესტუმრებით მორონ დე ლა ფრონტერას, სადაც გავიგებ თუ როგორ გამოჰყავთ სუფრის ზეთისხილი, რომლისგან დამზადებულ ტაპასაც სევილიაში გავუსინჯავ გემოს. ზღვისდონიდან 1000 მეტრზე მაღლა მდებარე ზეთისხილის კორომები საკმაოდ რთული მისასვლელია, მაგრამ იქ ასვლა ნამდვილად ღირს. საუკუნოვანი ზეთისხილის ხეები და საოცარი მიკროკლიმატი იმ ექსტრაკლასის გაფილტრულ ზეითუნის ზეთს იძლევა, რომელსაც მსოფლიოში ყველაზე მეტი ჯილდო აქვს. გაფილტრული ზეითუნის ზეთი რომ მივიღოთ, ზეთისხილი პირდაპირ ხიდან უნდა მოკრიფო. ძირჩამოყრილი არ უნდა შეურიო. ახლად მოკრეფილი ზეთისხილის ნაყოფისგან ვიღებთ გაფილტრულ ზეითუნის ზეთს. ჩვენი სტუმრობა ცნობილი ზეთისხილის კრეფას დაემთხვა. მისი მოკრეფა საკმაოდ რთულია. ფერდობი მეტის მეტად ციცაბოა და ტექნიკა არ უდგება. კიდე სადო. რა თქმა უნდა. ტოც უნდა დაარტყა, რათა არც ხედააზიანო და არც ნაყოფი. ასე? უფრო მაგრა დასხე. ესპანეთში ზეთისხილის 260-ზე მეტი სახეობა ხარობს. ზოგიერთი მხოლოდ ზეთის გამოსახდელად ვარგა, ზოგი მხოლოდ იჭმება, ზოგს კი ორივესთვის იყენებენ. უახლესი ტექნოლოგიების წყალობით ერთი საათიც არ სჭირდება, რომ ეს პიკუ და ზეთისხილი ექსტრაკლასის გაფილტრულ ზეთად იქცეს. ახლად დაკრეფილი ზეთისხილისგან გამოხდილ ზეთს ანტიკური საბერძნეთის დროიდან მოყოლებული ოქროს სითხეს უწოდებენ და სავსებით სამართლიანად. ძალიან არომატულია, აბა გასინჯე. ენაზე იგრძნობთ როგორც სითქოს, ისე სიმწარესა და სიცხარეს. დიახ, სიმწარეს ვგრძნობ, ძალიან გემრიელია. ზეთისხილის გადამუშავების სხვა გზებიც რომ შევიტყო, სევილიის ახლო მდებარე მორონ დე ლა ფრონტერისკენ მივემართებით. ზეთისხილი მეტის მეტად მწარეა იმისათვის, რომ დაღეჭო. ზეთისხილის ნაყოფი სუფრაზე პირველად რომაელებმა მიიტანეს. ამ ნაყოფს ჯერ მარილ წყალში იდებენ ფერმენტაციისთვის, რადგან ტუტე ხსნარში სიმწარეს კარგავს და მხოლოდ ამის შემდეგ ვარგა საჭმელად. საჭმელი ზეთისხილის ყველაზე პოპულარული სახეობებია მანსანილია და გორდალი, იგივე ოხობლანკა. საინტერესოა, რატომ გამოიყენება ზოგი ზეთისხილი მხოლოდ ზეთის გამოსახდელად და ზოგიც მხოლოდ საჭმელად. ზეთისთვის ვარგისი ზეთისხილი დიდი რაოდენობით ცხიმს შეიცავს. რაც შეეხება სუფრის ზეთისხილს, უფრო მნიშვნელოვანია მისი სუნი, ფერი, ნაყოფის ხარისხი, რბილობის კურკასთან თანაფარდობა და ტექსტურა. ფერმენტაციის შემდეგ ზეთისხილის ნაყოფი შეიძლება დამწნილდეს, ჩაიდოს მარინადში ან გამოიტანოს, თუმცა ესპანური ზეთისხილი საკმაზით არის განთქმული. რა არის ზეთისხილის მომზადების საიტუმლო? გარდა იმისა, რომ ზეთისხილი კარგად უნდა არჩიო, მისი მომზადების რეცეპტიც ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, კარგი საკმანზი უნდა შეიცავდეს პილპილს, ნიორს, კიდევ მარილწყალის არომატს, სუნელებს. ყოველთვის ტრადიციას უნდა მიხვე. ჩემი ბოლო გაჩერება სევილია. ანდალუზიას ვერ დავტოვებ ისე, რომ ზეთისხილით მომზადებული კერძი არ გავსინჯო. შემზარეული დანიელ დელ ტორო ტაპას საკუთარი რეცეპტით ამზადებს. კამითა და ფორთოხლით შეკმაზული ზეთისხილისგან ქაფს ამზადებთ. ზეთისხილს 4 ძირითადი გემო აქვს: მჟავე, მლაშე, წარე და ტკბილი. ეს კი ნებისმიერ კერძს იმ უმამის ანიჭებს, რომელსაც ვეძებთ. ზეთისხილი შეიცავს უმამის. როგორი იქნებოდა ხმელთაშუაზღვისპირეთის კულინარია ამ ანტიკური ნაყოფის გარეშე? ნოყიერი ზეთისხილი, რომელიც დიდი რაოდენობით შეიცავს ანტიოქსიდანტებს, ვიტამინებსა და ბოჭკოებს, შესანიშნავი ჯანსაღი ხემსია. თანაც ნებისმიერი საკმაზით შეგიძლია ამოავსო. ფიცინა? გავსინჯოთ? აბა რა, ეს საუკეთესო ნაწილია. ზეთისხილს გაუმარჯოს. გასაოცარია. ზეთისხილის გემო ბწყინვალე და რწყლის ინგრედიენტების ნაზავს.